88 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი ევრო რეკომენდაციების მეორე პუნქტი ისევ ოპოზიციის გარეშე შესრულდა. რეგლამენტის პროექტი მესამე მოსმენით დამტკიცებულია და შედეგად საკანონმდებლო ორგანოს მაკონტროლებელი ფუნქცია ძლიერდება. აღმასრულებელს კი დეპუტატების წინაშე ანგარიშ ვალდებულება ეზრდება. ნატია ზონგულაშვილი გვერდება პარლამენტიდან. Opoziției ნაწილის მხრიდან ევროპული რეკომენდაციების ბოიკოტი გრძელდება საპალმეტო კონტროლის გაძლიერებას, რომელზეც საუბარი არის ევროპული რეკომენდაციის მეორე პუნქტში. Opoziției უმრავლესობა მხარი არ დაუჭირა დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საერთოდ არ იმყოფებოდნენ სესიაზე. Რეგლამენტის პროექტზე კენჭისყრის დროსკის ხდომათა დარბაზიდან გავიდნენ სალომე სამადაშვილი და ანა ნაცვლიშვილი, დარბაში იმყოფებოდა ხათუნა სამნიძე, თუმცა მან კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღო. Მათი ქმედებები გააკრიტიკეს თავად ოპოზიციაში. Დღეს ასევე რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ სრულებები მოსწონთ, თუმცა პრობლემას ხედავდნენ აღსრულებაში, რაც მართველი გუნდისთვის არის აბსურდული არგუმენტი. Უმრავლესობას განცხადებით, დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ოპოზიციის ნაწილი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ვერ მიიღოს. Ყველას უნდა დაეჭირა მხარი, თუ რამაზე ვიყავით შეთანხმებული. Მე არ გამიგია ვინმესგან რაღაც კონკრეტული კრიტიკა კონკრეტულად აი ამ ცვლილებების. Ჩვენ დაუჭირეთ მხარი რეგლამენტის ამ ნაწილზე ცვლილებებზე შევთანხმდით, იმიტომ რომ ეს ცვლილებები რეალურად მართლა აძლიერებს საპარლამენტო კონტროლს. მეორე პუნქტთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ ჩაგოთვლება, იმიტომ რომ აქ შევთანხმდით ყველაფერზე და მაქსიმალურად კარგად იმუშავა სამუშაო ჯგუფმა. ეს ისეთი ცვლილება იყო, რომელიც ალბათ ყველაზე ნაკლებად პრობლემური იყო და არც კი მომისმენია, რომ ვიღაც პრინციპულად წინამდეგი იყო. აი, მაგალითად შეიძლება მეტი გვინდოდა ზოგადად, მაგრამ თავისთავად ამ ცვლილებებს წინამდეგ არავინ არ იყო. Ანუ რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ ხო, ფაქტობრივად ოპოზიცია არ იყო, მე მათი ბოიკოტის მიზეზიც ვერ გავიგე, რომ მოხვიდე და მხარი დაუჭირა უკანა პროექტს. ზოგადად მე მგონი იქ იმელა სწორი. სწორი მიმართულებით გადგუნდა ბიჭია პარლამენტის რეგლამენტის გამოჯობესების კუთხით. ინტერპელაცია იქნება თუ სადეპუტატო კითხვა. Ამ ცვლილებებით ჩვენ ვიღებთ იმას, რომ უფრო იხვეწება საპარლამენტო კონტროლის განხორციელების ყველა მექანიზმი, მათ შორის ის წინადადებები, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდა, მაქსიმალურად იყო გათვალისწინებული. Უფრო ხშირად ხდება პარლამენტსა და მთავრობას შორის სავალდებულო ხასიათის კომუნიკაცია. აბსოლუტურად უსასწორია სამცხოვრებ მათი დასკვნები ამ პროექტებთან დაკავშირებით. ყველაფრიდან ჩანს, რომ ისინი ყველგან ეძებენ საბაბს იმისათვის, რომ ხარი არ დაუჭირონ 12 პუნქტის შესრულებას. არა ჩვენს ინიციატივებს, არამედ 12 პუნქტის შესრულებას. საბოტაჟი არის მათი თვითმიზანი. ეს არის 12 პუნქტის საბოტაჟი და ეს არის ევროინტეგრაციის საბოტაჟი, რასაც ისინი ახორციელებენ აბსოლუტურად ღია და ცხადად. ეს კანონი ვერ გააკრიტიკეს, ვერც ერთი ნიუანსი ვერ ნახეს. ატომ შეიძლება იყოს ცუდი, რომ მეთქვათ, რომ ამიტომ არ უჭერთ ხარ და მოიფიქრეს უკვე ახალი არგუმენტი, რომ ეს შეიძლება არ არის ცუდი, მაგრამ სამომავლო პერსპექტივაში როგორ აღსრულდება ეს კანონი, როგორ გამოიყენებს ამას სახელმწიფო თუ საზოგადოება, მე არ ვიცი და ამიტომ არ უჭერთ. ასეთი არგუმენტები ჩემი აზრით საზოგადოებისათვის შეურაცხმყოფელია. მე დარწმუნებული ვარ, ნაცმოძრაობის მხარდამჭერებში არის უამრავი განათლებული ადამიანი, რომელიც უბრალოდ არ დაიჯერებს იმას, რომ არ ვიცი აღსრულებაში როგორ იქნება ეს კანონი და ამიტომ დღეს არ დაუჭერ ხარც. რეალურად ისინი ასე ცუდად ფუთავენ ბოიკოტს ევროპული რეკომენდაციების შესრულების მიმართ, ასე ცუდად ფუთავენ იმას, რომ მათ რეალურად არ უნდა ქართული ცნობის პირობებში საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Parlamentul a reglementat proiectul, mesame mosmenit damtkitsa, shesabamisad evropuli rekomendatsiis meore punktis natsili shesrulebulia reglamentit saparlamento kontroli aghmasrulebel khelisuflebaze gaizarda. Madloba Natia, es Natia Songulashvili iqo.